რვალის ქვაბი მოეთრია ქონდა კარსა. ცეცხლს აგზნებდა, კაცთა გრძნობის ქონდა ქარი. ზენი ჰქონდა ღრუბლისაკენ ცეცხლი ქარსა. ქროდა ქარი. თეთრი ხელი გულზე ედო დედოფალსა. ინა დიდგა დედოფალი. თმა დაშლოდა. თავინაზადდა ეხარა. სიკვდილის წინ ქართლის ვარდად გაეხარა. ლოცულობდა, რომ ჩამოსწდა ბაგეთ მისთა არასოდეს. დაფდაფებს ყრეს განარისხდა. ცხელი შანთი მიუტანეს ბროლის მკერდთან. ცხელი რკინა საქართველოს გულს რომ ხკვეთდა. რვალის ქვაბი გადმოეგდო ქონდა ქარსა. ღიღინებდა კაცთა გრძნობის ქონდა ქარი. ლურჯი ბაგი თქმული ლოცვა გაჰყვა ქარსა. ქროდა ქარი. ცეცხლით სწვავდნენ ტან შეძარცულ დედოფალსა. უდრეკ იყო. They don't pop.